საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებაში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე ისაუბრა. პატრიარქმა ყველა მხარეს თხოვა, რომ კამათისა და საუბრის დროს ნუმიაყენებენ ერთმანეთს შეურაცხყოფას და მოთმინება იქონიონ. უწმინდესმა და უნიტარესმა ადამიანის ცხოვრებაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს რთული ურთულესი პროცესია და არ შეიძლება მარტივად წარმოვიდგინოთ ადამიანის ცხოვრება. Ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, როცა ადამიანს შეუძლია ბევრი სიკეთე გააკეთოს. Да შეუძლია ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. Ადამიანს, რომელსაც გააჩნია ძალაუფლება, მას შეუძლია ბევრი სიკეთე და ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. Და ამიტომ შევწყოთ უფალს, რომ უფალმა სიკეთე გვაკეთებინოს ჩვენ. Მე მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ მოახლოებულია ჩვენი პარლამენტის არჩევნები და კამათის დროს თუ საუბრის დროს ნუმიაყენებთ ერთმანეთს შეურაცხყოფას. იქონიეთ მოთმინება, იქონიეთ კეთილი გული, იქონიეთ სიბრძნე და ისეთი სიტყვა არ უნდა სთქვათ, რომ მერე შეგრცხვევათ ხე. Ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო, ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს ჩვენი ქვეყანა და მსოფლიო. ამინ.